საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვაგრძელებთ საუბარს ადამიანის უფლებების შესახებ და ვისაუბრებთ ადამიანის უფლებათა თაობების და კლასიფიკაციის შესახებ. თქვენ უკვე იცით, რომ უფლება არის ადამიანის შესაძლებლობა იმოქმედოს საკუთარი ინტერესების, სურვილების შესაბამისად, დაიცვას საკუთარი ინტერესები და პოზიცია და მოსთხოვოს როგორც სახელმწიფოს, ასევე სხვა ადამიანებს ამ უფლებების დაცვა. ისიც იცით, რომ თავისუფლება ერთდროულად მოიცავს უფლებასაც და პასუხისმგებლობასაც, რომ ადამიანის უფლება იმოქმედოს საკუთარი ინტერესების შესაბამისად შემოსაზღვრულია გარკვეული ვალდებულებებით და ეს ვალდებულება გულისხმობს იმას, რომ მან არ უნდა დაარღვიოს სხვისი უფლებები. ადამიანის უფლებები და თავისუფლებები სხვადასხვა სახელმწიფოებრივ ხელშეკრულებებში თუ სახელმწიფო საკანონმდებლო დოკუმენტებში არის თავმოყრილი, რომელთაგანაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის 1948 წელს გაეროს მიერ შემუშავებული ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია. ამ დოკუმენტის საფუძველზე 1966 წელს ასევე გაერო მიიღო ორი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, კერძოდ საერთაშორისო პაქტი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ და ასევე საერთაშორისო პაქტი სოციალური, ეკონომიკური და კულტურული უფლებების შესახებ. ჩვენ გავეცნობთ უფლებებს იმ თანმიმდევრობით, რა თანმიმდევრობითაც მოხდა მათი ჩამოყალიბება, განვითარება და აღიარება საზოგადოებრივი მსოფლიო საზოგადოების მხრიდან. პირობითად, აღნიშნული უფლებების კლასიფიკაცია ხდება და კლასიფიკაცია წარმოდგენილი არის პირველი თაობის, მეორე თაობის და მესამე თაობის უფლებების სახით. მოდით დავიწყოთ პირველი თაობის უფლებებით და გეტყვით, რომ ამ უფლებებს მიეკუთვნება სამოქალაქო, იურიდიული და პოლიტიკური უფლებები. სამოქალაქო უფლება იძლევა საშუალებას ადამიანმა თავისი ფიზიკური, მორალური უსაფრთხოების მინიმალური გარანტია მიიღოს. სამოქალაქო უფლება ადამიანს აძლევს სინდისის, რელიგიის, აღსარებლობის თავისუფლებას, აძლევს თანასწორობის უფლების საშუალებას და სიტყვისა თუ გამოხატვის თავისუფლებას. გარდა ამისა, სამოქალაქო უფლება აძლევს ადამიანს საკუთარი თავის დაცვის საშუალებას დისკრიმინაციისა და ყოველგვარი ძალადობისაგან. იურიდიულ უფლებას, რაც შეეხება, იგი შეიძლება კლასიფიცირებული იქნას სამოქალაქო უფლებად და იგი ემსახურება იმ პირთა პროცესუალურ დაცვას, რომელსაც უშუალო შეხება აქვს იურიდიულ თუ პოლიტიკურ ინსტიტუტებთან. აქ იგულისხმება უკანონო დაპატიმრებისა თუ დაკავების შემთხვევაში ადამიანის დაცვა, უდანაშაულობის პრეზუმცია, სანამ სასამართლო გამამტყუნებელ განაჩენს გამოიტანს, ასევე გამოტანილი განაჩენის გასაჩივრება და ასე შემდეგ. პოლიტიკური უფლებები აუცილებელი უფლებებია საზოგადოებაში ცხოვრების განსახორციელებლად და საზოგადოებასთან თანაარსებობისათვის. პოლიტიკური უფლებები თითოეულ ჩვენთაგანს აძლევს უფლებას მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში, ხმის მიცემის უფლებას, ასევე სხვადასხვა პარტიებში გაწევრიანების უფლებას, საკუთარი პოზიციის გამოხატვის უფლებას, სიტყვის თავისუფლებას, მანიფესტაციებში, მიტინგებში მონაწილეობის უფლებას, ინფორმაციის მიღების უფლებას და ასე შემდეგ. ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ არსებობს ისეთი სახის უფლებები, პირველი თაობის უფლებებიდან, რომელიც ერთდროულად შეიძლება კლასიფიცირებული იქნას სხვადასხვა კატეგორიის უფლებებშიც. მაგალითად, თავისუფალი სიტყვის უფლება ერთდროულად წარმოადგენს როგორც სამოქალაქო, ასევე პოლიტიკურ უფლებასაც და იგი აუცილებელი პირობა არის პოლიტიკური ცხოვრების განსახორციელებლად და პიროვნული თავისუფლების რეალიზებისთვისაც. რაც შეეხება მეორე თაობის უფლებებს, იგი ძირითადად ეფუძნება ადამიანთა თანაცხოვრების, თანამშრომლობის და საბაზისო სასიცოცხლო უფლებებს და ძირითადად ეყრდნობა თანასწორობის და მატერიალურ-ეკონომიკური ხელმისაწვდომობის იდეას. სოციალური უფროსრად პირველი თა მეორე თაობის უფლებების ჩამოყალიბება დაიწყო მე-18 საუკუნიდან, როდესაც მსოფლიოში
გამდაიწყო ინდუსტრიალიზაციის განვითარების პროცესი, ანუ ინდუსტრიალიზაციის რევოლუციას თან ძდევდა ახალი მუშათა კლასის ჩამოყალიბება და სწორედ ჩრდილოეთ ამერიკასა და ევროპაში სამუშაო უფლებების, სამუშაო გარემოს, შესაბამისი სამუშაო გარემოს შექმნისათვის ბრძოლის პარალელურად დაიწყო უკვე სოციალური, ეკონომიკური და კულტურული უფლებების ჩამოყალიბება. საშუალო კლასი მოითხოვდა უკვე ეკონომიკური თუ კულტურული უფლებების დაცვას. სოციალური უფლება ადამიანს აძლევს საშუალებას მიიღოს განათლება, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლებას, ამავდროულად ქორწინების უფლებას, ჯანმრთელობის დაცვის უფლებას, გართობის დასვენების თუ დისკრიმინაციისაგან თავის დაცვის უფლებას. რაც შეეხება ეკონომიკურ უფლებებს, იგი ეხება უშუალოდ შრომის, საცხოვრებელის, მოხუცებისა თუ ინვალიდებისათვის პენსიის მიღების უფლებას და აგრეთვე ხაზს უსვამს იმას, რომ ელემენტარული სოციალური თუ ეკონომიკური უსაფრთხოება აუცილებელია ადამიანის პიროვნული ღირსების შენარჩუნებისათვის. რაც შეეხება კულტურულ უფლებებს, ეს უფლებები შედარებით ნაკლებად არის აქტუალური და სამწუხარო სხვა უფლებებთან შედარებით ნაკლებად აქცევენ მას ყურადღებას. რასაკვირველია, საზოგადოებაში კულტურული ცხოვრების პროცესებთან არის დაკავშირებული და ითვალისწინებს საზოგადოებრივ კულტურულ ღონისძიებებში თავისუფლად მონაწილეობის მიღების უფლებას. ადამიანის უფლებების ის სია, რომელიც საერთაშორისო საზოგადოების მიერ იქნა აღიარებული, ცხადია, არ არის უცვლელი, თუმცა არც არასდროს არ დამდგარა თავისი არსებობის 50-წლიანი არსებობის განმავლობაში კითხვის ნიშნის ქვეშ ის უფლებები, რომელიც ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის მიერ არის აღიარებული. დროთა განმავლობაში მეოცე საუკუნიდან მოყოლებული მსოფლიოში არსებულმა სიღატაკემ, ეთნიკურმა თუ პოლიტიკურმა კონფლიქტებმა, ეკოლოგიურმა თუ ბუნებრივმა კატასტროფებმა დიღის წესრიგში დააყენა აუცილებლობა ადამიანის უფლებების, ახალი ტიპის უფლებების ჩამოყალიბებისა. და აი სწორედ 80-იან მეოცე საუკუნის 80-იან წლებიდან საფუძველი ჩაეყარა მესამე თაობის უფლებებს, რომელიც ძირითადად წარმოადგენს საზოგადოებისა და ხალხის კოლექტიურ უფლებას, კოლექტიურ უფლებას, განვითარების, მშვიდობის, ჯანსაღი გარემოს, კომუნიკაციის და ჰუმანიტარული დახმარების შესახებ. მე ვახსენე მშვიდობის დაცვა და ამასთან დაკავშირებით საკმაოდ აქტუალური არის მსოფლიო საზოგადოებაში კითხვა, თუ ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი და გარანტი მსოფლიოში მშვიდობისა. თუ ვინ აგებს პასუხს, ან რა აგებს პასუხს იმას, რომ კავკასიასა თუნდაც პალესტინაში არ არის მშვიდობა და უსაფრთხოება. მესამე თაობის უფლებებთან დაკავშირებით, აი ამ უფლებების დაცვას ახორციელებს არამხოლოდ უბრალოდ არა სახელმწიფო, არამედ საერთაშორისო საზოგადოება და შესაბამისად აღნიშნულ კითხვებთან დაკავშირებით სწორედ საერთაშორისო საზოგადოება ზრუნავს, რომ შეიქმნას რაღაც გარკვეული ხელშეკრულებები, შეთანხმებები, რომელიც ითვალისწინებს აღნიშნული პრობლემების მიმართულებით უფრო მეტ მუშაობას, კვლევას და უფრო მეტი ქმედითი ღონისძიებების განხორციელებას. ახალი უფლებები, რომელიც წარმოიშვა, ეს არის მედიცინის სფერო, კერძოდ მედიცინის მეცნიერების სფერო. მეცნიერებისა და ტექნიკის განვითარება წარმოშვა ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით ახალი აქტუალური საკითხები, კერძოდ გენური ინჟინერიისა, უჯრედებისა თუ ორგანოების ტრანსპლანტაციის სფეროში. ამ საკითხს გამოეხმაურა 1999 წელს ევროსაბჭო, რომელმაც შეიმუშავა ოვიდეოს კონვენცია. აღნიშნული კონვენცია კატეგორულად კრძალავს ცოცხალი თუ მკვდარი ადამიანის გენეტიკურად მსგავსი მეორე ადამიანის შექმნას, ასევე იკრძალება ადამიანის გენების შეცვლაც. გენური ინჟინერია წარმოადგენს ცოცხალი ორგანიზმის მემკვიდრეობითი თვისებების შეცვლის მეთოდს. ამ მიმართულებით მეცნიერების განვითარებამ მთელი რიგი საკითხები და მთელი რიგი კამათი გამოიწვია ადამიანის უფლებებთან და ეთიკის ნორმებთან დაკავშირებით. ჩნდება კითხვა, მაგალითად, დასაშვებია თუ არა უჯრედის გადანერგვა, თუ ეს იწვევს
თელს ორგანიზმში გენეტიკურ ცვლილებებს და ეს გრძელდება მთელს მემკვიდრეობაზე. ან და შეიძლება თუ არა მკვდარი სხეულიდან ორგანოს გადანერგვა თუ ის გაუხანგრძლივებს, შეუნარჩუნებს ან გაუმჯობესებს ცოცხალ ადამიანს სიცოცხლეს, თუ მიცვალებულიც იმსახურებს პატივისცემას. ასევე არის ისეთი აქტუალური კითხვები, რომელიც ეხება ტრანსპლანტაციას, კერძოდ როგორ უნდა მოხდეს ყველა, როგორ უნდა იქნეს ყველასათვის ხელმისაწვდომი ორგანოების გადანერგვა, იგივე ტრანსპლანტაცია, თუ ამ ორგანოების რაოდენობა არის ძალზე შეზღუდული. უნდა ხდებოდეს თუ არა კანონით რეგულირება ორგანოებისა თუ სხეულების კონსერვაციისა და შენახვის, ან უნდა იქნეს თუ არა დაშვებული ევთანაზია, განუკურნებელი და საშინელი აუტანელი ტკივილებით გატანჯული ადამიანის უმტკივნეულოდ მოკვდინება. აღნიშნული მესამე თაობის უფლებები კვლავ აგრძელებს ძალზედ აქტუალურ კითხვებთან დაკავშირებით ჯერ კიდევ კამათსა და მსჯელობას. მოდით თვალი გადავავლოთ ჩვენს მიერ ახსნილ მასალას. კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ ადამიანის უფლებები ძირითადად არის წარმოდგენილი მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სამართლებრივ დოკუმენტში, რომელიც 1948 წელს გაეროს მიერ იქნა მიღებული და მას ეწოდება ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია. ამ დეკლარაციის საფუძველზე იქნა მიღებული 1966 წელს მნიშვნელოვანი პაქტი, ეს არის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების, სოციალური, ეკონომიკური და კულტურული უფლებების შესახებ, და რომ ადამიანის უფლებების კლასიფიკაცია ხდება და ეს კლასიფიკაცია პირობითად მოცემული არის პირველი თაობის, მეორე თაობის და მესამე თაობის უფლებების სახით, და რომ პირველი თაობის უფლებებს ეკუთვნის სამოქალაქო, იურიდიული და პოლიტიკური უფლებები, მეორე თაობის უფლებებს კი სოციალური, ეკონომიკური და კულტურული უფლებები, ხოლო მესამე თაობის უფლებები ის უფლებებია, რომელიც მე-20 საუკუნეში ჩამოყალიბდა, და ეს გარკვეული უფლებები და ამ უფლებებთან დაკავშირებით 21 საუკუნეშიც გრძელდება კამათი მსჯელობა და მიზნად ისახავს ადამიანის როლის, ფუნქციის, მნიშვნელობის განსაზღვრას და მისი მნიშვნელობის და უნიკალური უფლებების დაცვას. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.